ირაკლი ალასანი ეს ადგილზე იმავე დღეს წავიდოდი თანამდებობიდან და არ დავალდებოდი როდის გამაგდებდნენ მსგავსი განცხადებით გამოეხმაურა დევნილთას მინისტრის ოზარ სუბარი თავდაცვის ყოფილი მინისტრის ირაკლი ალასანის განცხადებას რომ საქართველოს მთავრობას ერთპიროვნულად ბიძინა ივანიშვილი მართავს სუბარის თქმით ძალზედ ბევრი კითხვები არსებობდა ალასანის მიმართ რომელზეც პასუხი არ ჰქონდა თუ რაში კითხვებზე საუბარი ალასანის მიმართ ან მინისტრს არ დაუკონკრეტებია ბიძინა ივანიშვილი მთავრობის მუშაობაში არ ერევა და აი ძალიან კარგად იცის ირაკლი ალასანიამაც უბრალოდ ირაკლი ალასანიას მიმართ იგივე როცა ბიძინა ივანიშვილი იყო პრემიერ-მინისტრი აი აქ მთავრობის კომაზე იყო ძალიან მწვავე კითხვები დასმული რომელზეც პასუხი არ გაეცა და მე პირადად მის ადგილზე ჩემს მიმართო ასეთი კითხვები დასმულიყო თუ პასუხი არ მექნებოდა იმავე დღეს წავიდოდი მთავრობიდან და არ დაბელოდებოდი როდის გამაგდებდნენ და როდის მომხსნიდნენ თანამდებობიდან